გესალმებით თავისუფლების მოყვარულო ხალხო. მე სოხუმელი ვარ და აქ დღეს უამრავ აფხაზეთელს ხედავ. ჩვენ კარგად გვახსოვს თუ როგორ იმძოდნენ უკრაინელი მეომრები აფხაზეთში, როგორ სწირავდნენ ისინი საკუთარ სიცოცხლეს საქართველოსთვის. ჩვენ კარგად გვახსოვს რას ამბობდნენ ისინი. ისინი ამბობდნენ, რომ თუ ჩვენ დღეს მტერს არ შევაჩერებთ, მასკალებს არ შევაჩერებთ გუმისთასთან, ეს ბრძოლა დნეპრზე გადაინაცვლებს. და ასეც მოხდა. ჩვენ კარგად გვახსოვს სოხუმის სანაპიროს მომდგარი უკრაინული გემები, რომლებმაც ათიათასობით სიცოცხლე გადაარჩინეს. ჩვენ კარგად გვახსოვს ჭუბერის თავზე მობრინავი უკრაინული ვერტმფრენები, რომლებმაც უამრავი დევნილი გადაარჩინეს. დღეს მთელი ცივილიზებული სამყაროს ბედი უკრაინაში წყდება. თუ რუსეთს შერჩა ის, რაც მან ჩაიდინა 90-იანი წლებიდან მოყოლებული საქართველოში, აზერბაიჯანსა და ჩეჩნეთში, დღეს ეს არ უნდა გაუვიდეს რუსეთს უკრაინაში. ჩვენ აფხაზეთიდან დევნილები სოლიდარობას უცხადებთ უკრაინიდან დევნილებს. სოლიდარობას უცხადებთ მთელ უკრაინელ ხალხს. სოლიდარობას უცხადებთ ჩვენს მებრძოლ ბიჭებს, რომლებიც იმძვიან უკრაინის მიწაზე. სწორედ მათ ჩამორაცხეს საქართველოს ის სირცხვილი, რომელიც ამ მთავრობამ აჯამა საკუთარ ერს. მართველი პარტია უკანასკნელ კონვულსიებში ბორგავს, ისევე როგორც მათი პატრონი კრემლში. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ეს ბრძოლა დასრულდეს უკრაინის და საქართველოს გამარჯვებით.